რუსეთსა და ბელორუსში ხალხი დიქტატურისა და ჩაგვრის პირობებში ცხოვრობს. Ეს განცხადება გერმანიის კანცლერმა ბუნდესტაგში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ანგელა მერკელის ეს სიტყვები გუშინ ალექსანდრე ლუკაშენკოს პარლამენტში ყოვეწლიური სიტყვით გამოსვლას დაემთხვა. ბელორუსის პრეზიდენტმა დასავლეთის ქვეყნები გააფრთხილა, რომ სანქციების მიუხედავად მინსკი დათმობაზე წასვლას არ აპირებს. უკრაინამ კი მერკელის მკაცრი შეფასება საავადმყოფოდ იულია ტიმოშენკოს პოლიტიკური დევნის გამო დაიმსახურა. დღეს ჩვენ გერმანიასა და ევროკავშირში მშვიდობასა და თავისუფლებაში ვცხოვრობთ. სამწუხაროდ ეს არ არის რეალობა მთელ ევროპაში. უკრაინასა და ბელორუსიაში ხალხი ჯერ კიდევ დიქტატურისა და ჩაგვრის პირობებშია. ჩვენ არასდროს უნდა დაგვავიწყდეს მემკვიდრეობა, რასაც ევროკავშირსა და ტრანსატლანტიკურ ორგანიზაციაში 67 წელია ვუფრთხილდებით. ეს არის მშვიდობა, თავისუფლება, დემოკრატია, ადამიანის უფლებები და კანონის უზენაესობა.